მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დაგიბრუნდით ისე. დიდი დრო გავიდა ჩემი ბოლო ვიდეოს დადებიდან, დაახლოებით წელი და შეიძლება ცოტა მეტიც. ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი სიახლე მოხდა. ფოტო აკადემიაში ვისწავლე და გავიარე ფოტოგრაფიის საფუძვლები და ასე შემდეგ. გავიარე ეს ყველაფერი იურია აკოპოვის ფოტო აკადემიაში და დღეს მისი ფოტო კლუბის წევრიც ვარ. მოკლედ აი აქ მაქვს ესეთი რაღაც სათქვეფი და მაქვს ეს თოკი. ეხა ჩავალაგებ ჩემ ჩანთას, ავიღებ ჩემ ჩანთას და გიორგის გაული და გზაშიც რა თქმა უნდა შემოგიერთდებით. საერთოდ არ ვიცი, ჩანვარ თუ არ ჩანვარ, მოკლედ მედია ძალიან არის ტოკებს და კამერა არ გადამივარ. ოი მეფე. მოკლედ, აი კარფუში ვიყავით. ვაფშე არაფერი არ აქვს ძმა, ისე წავიდე ჩემი უბრის მაღაზიაში. რაც გჭირდებოდა, არა ქონდათ კარფუში. ეხა მივდივარ სხვაგან და უეძებთ რა. მაღაზიაში ვიყავით, ჩვენ რაც გჭირდებოდა ყველაფერი ვიშოვეთ და ეხა ველოდებით დაბნელებას. დღის დაბნელებას ველოდებით მოკლედ და აი ნახავთ რას გადავიღებთ. ეხა მივდივართ, გვაქვს გამზადებული ყველაფერი, განახებთ ზუსტად რა გჭირდება ამ ფოტოს გადასაღებად და ეხა მივდივართ ერთ ლოკაციაზე. ცოტა ესეთი ადგილი შევარჩიე, ცოტა ბნელი. აი ეს ვიყიდეთ მეგობრებო. ესეთი სახეხი იყო, ცოტა დავშალე. ამას, ამ სახეხს ჩავდებ აი ამაში ჩავდებ და მაგ ესეთი თოკი მომული და ნახოთ რა გამოვა და რა ფოტოს მივიღებთ. მოკლედ მაგარად სივა ყინავს. დავსღრიალე აბა, დავსღრიალე. ooh